საზოგადოებრივი მაუწყებლის რეფორმირების გეგმის დამტკიცებამდე საეთერო ბადეში არსებული ყველა გადაცემა ეთერში გავა. მაუწყებლის მენეჯმენტში განმარტავენ, რომ კონკრეტული გადაწყვეტილება კრიტერიუმების შედგენის შემდეგ იქნება მიღებული. კრიტერიუმების განსაზღვრის საკითხზე სამეურვეო საბჭო და მენეჯმენტი შეხვედრა შემდეგ კვირაში ხუთშაბათს გამართავენ. მანამდე საბჭო საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდება. მაუწყებლის რეფორმირების სტრატეგიაზე მუშაობს საინიციატივო ჯგუფი, რომელმაც ბიუჯეტის და ტექნიკური აღჭურვის საკითხ არსებული დოკუმენტები და კვლევები ბუშინ გამოითხოვა. საინიციატივო ჯგუფში განმარტავენ, რომ გენერალურ დირექტორს და საბჭოს კონკრეტულ სტრატეგიას აღნიშნული დოკუმენტების გაცნობის შემდეგ წარუდგენენ. Pot management să da borcuri, să criteriul meu este ce tânxme va fi croptararis martebule, am așa unul certos sazogadoiba, sazogadoiba ce tânxte este rodirac, ce nase va pasep, sazogadoiba ma uțcabel, este procesul în atla dagoana heb, site meu divart, șem de cucoi albat gada igeg meba is biuget, am gada ce meba is mihaduit, dați hadiat artgeba, ucoi mahali gegma, rați toalisine, șem de ucoi tehnic, organa hleba, sau la imtetas, romozat gegma și o sau ba. Vreau să tânxu de pe tima să rom, țulile bebi sa giroare, forma საჭირო, მაგრამ როგორ რაზე თანხდებით, მაგრამ როგორთან დაკავშირებით გვექნება ჩვენი მოსაზრებები. Სოციოლოგიურ ჯგუფებს უნდა კონდეს, თუნდაც ეს წარმოადგენს 5% მისი ინტერესების დამაკმაყოფილებელი სატელევიზიო პროდუქტი. Da, tu daușat, esa tu ești gupi, ho, sa zgodobis esa tu ești pena, esa tu ești gupi, 5% წარმოადგენს რეიტინგი, როგორ იქნება ძალიან მაღალი.